ძალიან დიდი მადლობა მომოცისთვის. ადამიანთან გამარჯობა, იმდენად სასიხარულო არისო, რადგან მაინც ქართველები ვიყავით, ქართული ჰიმნი იყო, უფრო მეტი გახარება იქნებოდა სხვასთან, მაგრამ მადლობა ღმერთს, სხვა არისო და იყო ადამი. Okay, there's one in the heavyweight who's unbeatable. Do you think you can beat him? We speak about Teddy Riner. დაუმარცხებელი რინერი ამატებზე დაუმარცხებელია და რინერი ძალიან დიდი სპორტსმენია. ჯერ ძალიან ბევრი გვიკლია რინერამდე, ბევრი შრომა და ბევრი ვარჯიში ჭირდება მას. You are a young athlete, so did you expect this victory today? რა თქმა უნდა, აღვიქვამ, იმიტომ რომ ამ გამარჯვებისთვის ძალიან ბევრი ვიშრომე, მომემზადე და რა თქმა უნდა, ვიყავი ჩემ დავში დარწმუნებული, მაგრამ ძიუდოა და ეგრე წინასწარ ვერაფერს ვერ დაგეგმავს.